სიღნაღში სარაჯიშვილის ქუჩაზე მცხოვრების სოციალურად დაუცველი თამარ დორენჯაშვილი დახმარება სითხოვს. დორენჯაშვილის საცხოვრებელი სახლის საყრდენი კედლები დაბზარულია, სახურავი დაზიანებული. მან დახმარებისთვის რაიონის მუნიციპალიტეტს ბევჯო მიმართა, თუმცა მოხუც არავინ დახმარებია. სახლის საყრდენი კედლები დაბზარულია, იატაკი ჩატეხილი. სახურავი კი ისია დაზიანებული, რომ წვიმის დროს ოთახებში წყალი ჩადის და საყოფაცხოვრებო ნივთები ნადგურდება. ასეთ პირობებში სიღნაღში სარაჯიშვილის ქუჩაზე სოციალურად დაუცველი 75 წლის თამარ დოლენჯაშვილი თითქმის 10 წელია ცხოვრობს. საზე რომ გაიყვანეს, რომ ჩაყარეს მილები, დარჩა ორმოები, ორი ორმო, სადაც სისტემატიურად წყალი იდგა. იმ წყალმა იჟონა დროთა განმავლობაში და ოთახის კედელი დააზიანა. და მას მერე დაიწყო ნგრევა უარესად იმ კედლის. თანდათან ემატება ყოველ უამინდობის დროს, თოვლის დროს, წვიმის დროს თუ ქარის დროს, აი ესე საძინებელში წვივა კრამიტები დამტრეული. მე-18 საუკუნეში აშენებული დოლენჯაშვილების საცხოვრებელი სახლის ჭერი რამდენიმე წლის წინ ძლიერი ქარიშხალის დროს მრავალწლიანი ხის დაცემის შედეგად ჩაინდრა. სიღნაღის რეაბილიტაციისას კი კომუნიკაციების მიწისქვეშა გაყვანილების დროს ისედაც ამორტიზირებული სახლის საძირკველი და კედლები დაზიანდა. დოლენჯაშვილის მეზობლები აღნიშნავენ, რომ შენობას ჩამონგრევის საფრთხე ყოველდღიურად ელოდება. ერთშენი ერთ დღეს იმის თანახმა ქონდა. შეგვეშინდა მეზობლებს, თერმა მეზობლებს მაგ მოვიყარეთ თავი. კალი გადარჩა თუ არა, ის გვაინტერესებდა ჩვენ. ძალიან საშიში მდგომარეობა, როს ან წვიმა მოდის, ან ქარია, ან ვეხვეწებით ამროთ, გადმოდი აქეთ მეთქი ჩემთან, მაინც იყავი, რომ რა ვიცი, მე ცოდვა ერთჯერაც ჩამოინგრა ესა და აი გადარჩნენ რაღაცნაირ სასწაულად გადარჩნენ. თამარ დოლენჯაშვილი აღნიშნავს, რომ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა მისი მდგომარეობით არავინ დაინტერესებულა. სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგებელი მეცხრიართან ირწმუნება, რომ სოციალურად დაუცველი მოხუცის პრობლემას შეისწავლის, თუმცა მისივე თქმით გამგეობას ამ ეტაპზე მხოლოდ 300 ლარამდე ერთჯერადი ფულადი დახმარების გაცემა შეუძლია. თუ შეუძლია დახმარება, ერთჯერადი დახმარებით, ფულადი დახმარებით, რომელიც არ არის საკმარისი სახლის სარემონტო თანახსაღებინად. აი პრობლემის წინაშე მიდგას ეს ქალბატონი. ჩვენ მაქსიმალურად ვეხმარებით 300 ლარი არის მაქსიმალური თანხა. თამარ დოლენჯაშვილს საცხოვრებელი პირობების გარდა ჯანმრთელობის პრობლემებიც აწუხებს. მარტოხელა მოხუც გადაადგილება უჭირს. მისი ერთადერთი შემოსავალი კი პენსია და სოციალური შემწეობაა, რომელიც ხშირ შემთხვევაში წამლებისთვისაც არ ყოფნის.